Stilis sa ministro. Radio Imeze. Აბრუნდით პირდაპირ ეთერში კიდევ ერთხელ მოგესალმებით მათ ვინც ახლა შემოგვიერთით. დღეს აღამოს 5 საათზე საქართველოს პარლამენტის ფასადზე თბილისის დაცვისთვის, სადაც 121 წელს დაღუპული გმირების მემორიალური დაფა გაიხსნება. მთაწმინდის მაჟორიტარი დეპუტატი სალომე ზურაბიშვილის ბიურო ქალაქ თბილისის მერიამ და თავდაცვის სამინისტრომ ერთ წლის განმავლობაში სხვადასხვა ტექნიკური თუ ბიუროკრატიული სამუშაოები ჩაატარა, დააზუსტა დაღუპულთა სია და მომზადდა მემორიალური დაფა. სწორედ ამ თემაზე საუბრობთ დღეს და ჩვენი სტუმარია მთაწმინდის მაჟორიტარი დეპუტატი კალტონი სალომე ზურაბიშვილი. მოგესალმებით, დილამშვიდობთ. სამადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. როგორ ძანდებით? მადლობთ, მადლობთ. თქვენი დილა ადრე იწყება, თუ ჩვენ გასწრებთ ხოლმე ეთერში გასვლას? მე მგონი პირველი შემთხვევაა, როდესაც თითქმის მთელი საათით ადრე მოვიდა სტუმარი, იმიტომ რომ საქართველოში როგორც ჩანს ადრე ადგომის პრობლემა ჯერ კიდევ არსებობს. ჯერ კიდევ არსებობს როგორც ჩანს. არა, მიჩეული ვარ მართალია ადრე ადგომას და ამიტომ მე მგონი პარლამენტმა მუშაობა დილის 6 საათზე უნდა დაიწყოს. ეს კლიმა მისაბაძის ფაქტორია. მომხრე, დილის 6 საათზე არა, მაგრამ 12-ზე უნდა ვიწყებდეთ და ვიწყებთ საერთოდ 2-ზე და მე მგონი რომ ძალიან რთული არ იქნებოდა რომ 10-ზე დავიწყოთ მაგალითად. ხო, მე ვფიქრობ რომ შვენიერი იქნებოდა თან რაღაცნაირად. წინ წავიწიოთ. კი, მივცემდით მაგალითს მთელს ერთს და აღარ გვექნებოდა მერეს ადრე ადგომის პრობლემა, ვაიმე დილის გადაცემაში აი 11 საათზე როგორ უნდა მოვიდე. ასე შემდეგ ეს წუწუნი საკმაოდ ხშირად ისმის. სამწუხაროდ მე ყოველ დღე და ყოველ დღე მოვლებით თქვენ ისეთი სტუმარი ხართ, ამონებით გიმასპინძლებთ. კაპიტონ სალმე, ძალიან მნიშვნელოვანი საქმე გააკეთეთ. მე მესმის რომ მთელი 1 წლის განმავლობაში ამ უწყებებმა საკმაოდ ბევრი იმუშავეს იმისთვის, რომ ამ ადამიანების სია მომზადებულიყო, თქვათ, დაღუპულთა სია დაზუსტებულიყო, სამუშაოები ჩატარებულიყო, მაგრამ დღეს აღამოს 5 საათზე შეიძლება ითქვას, რომ ეს ყველა შეუძლია ნახოს და შეაფასოს მთელი ერთი წლის განმავლობაში გაწეული შრომა და მადლობა ღმერთს, რომ ეს მემორიალური დაფა იხსნება. თუმცა ყველაფერი თავიდან დავიწყოთ. როდის გაჩნდა ეს იდეა და რატომ გადაწყვიტეთ, რომ მსგავსი რამ უნდა გაკეთებულიყო? გაჩნდა, მე გეტყვი ზუსტად, როცა მე შევედი პარლამენტში და დავათვალიერე ქვემოთ რაც არის იქ ნარჩენები ძველი ტაძრის საბორის. და იქვე არის პატარა გამოფენასავით ამ იუნკრებზე, რომელიც დაიგეზალენ სწორედ იმ ტაძრის ეზოში თავის დროზე, სასაფლაოზე. და ნახე რომ იყო სადღაც შიგნით ასევე პატარა მემორიალური დაფა, რომელიც მხოლოდ ახსენებს რომ აქ დაიგზალენ იუნკრები და არაფერი სხვა, არც მათი სახელი, გვარები და სხვა არაფერი. და თან არის შიგნით, ანუ უნდა უკვე იყოს შესული პარლამენტში, ქვემოთ ჩასული, იცოდეს სად არის და მოქალაქეს მისი ნახვა არ შეუძლია, შანსი ნაკლებად აქვს. და ჩავთვალე რომ საჭირო იყო რომ ამათვის ცოტა უფრო ცნობადობა, იმიტომ რომ ეს მნიშვნელოვანი არის მე მგონი საზოგადოებისთვის, რომ იცოდნენ. ძალიან სიმბოლური არის ამ ახალგაზრდების ბედი და საჭირო არის რომ ერმა არ დაივიწყოს ამათი ბედი და ამიტომ ეს აზრი გაჩნდა რომ მემორიალური დაფა ზუსტად იმ ადგილას და მოგმართენ ამავე დროს და ეს იყო დამთხოვება ძალიან საინტერესო იუნკრების შთამომავლებმა, მაყაშვილის, მარო მაყაშვილის შთამომავლებმაც და გთხოვეს რომ ხო არ შეიძლება და ესენი არიან ჩემი უბნის ამომრჩევლები და თვითონ ტაძარიც ამ ჩემ უბნის ტერიტორიაზე მდებარეობდა და მომართეს რომ ხო არ შეიძლება რომ გაკეთდეს ასეთი მემორიალი და გადავწყვიტეთ რომ დაგვეწყო. ეს რაღაცა ძალიან ხანგრძლივი ბიუროკრატიული სულა, რომელიც მათ მიგვიყვანა იმამდე რომ გასული წლის ბოლოს დასტურდა კომისიის, არქიტექტურული კომისიის მიერ ამ მემორიალი დაფის დიზაინი, რომელიც მერიისგან არის გაკეთებული. არაფერი, ძალიან მოკრძალებული დაფა არის და შეიძლებოდა ალბათ ბევრად უფრო შტამბეჭდავი ყოფილიყო, მაგრამ მე მგონი რომ ეს მოკრძალებული დაფაც არის იმ სულისკვეთებაში, რაც იყო ეს მოვლენა იუნკრების, რომელიც იყო მართლა მათი ახალგაზრდების გამოვლენა, მათი ვაჟკაცობის და არა რაღაცა მათი
მათი სახელების კანდიდებისთვის გაკეთებული. კი ბატონო, კაპიტან სალომე, გვარებიც დაზუსტდა, ან დაღუპულთა სია, სულ რამდენი გვარი მოხვდა ამ მემორიალურ საფრთხეს? ის იმ ადამიანების სია, რომელიც დაიგრძალეს 23 თებერვალს ზუსტად და ამიტომ ეს დღე იქნა არჩეული და მარო მაყვაშვილი 14 და მარო მაყვაშვილი. სხვა იუნკრები არ ვიცით სად არიან დაგრძალული, ზოგი ვიცით, შალვაერისთავი და სხვები, ზოგი არიან სხვა სასაფლავებზე. ანუ ეს სრული ინფორმაცია ძალიან რთული არის მოსაპოვებელი, რადგან დაიბეჭდა იმ დროინდელ გაზეთებში და აქიდან არის მთავარი ინფორმაცია. შემდეგ ხო ვიცით რა მოხდა, ანუ მთელი ეს გვერდი ჩვენი ისტორიის გაქრა გაუქმებული იქნა და არავინ ამაზე არ წერდა. ოჯახებიც უკვე პრაქტიკულად ზოგიერთი გაქრა და ამიტომ დადასტურება ინფორმაციის ძნელი აღმოჩნდა და ამიტომაც დავტოვეთ ადგილი იმ დაფაზე, რომ ვინიცობა გამოჩდეს ოჯახი, რომელიც იტყვის, რომ მე ვიცი, რომ აი ჩემი წინაპარი არის აქ, აქ იყო დაკრძალული და ჩვენ ვიცით ოჯახის გამოცემით, რომ იყო საშუალება, რომ დაუმატოთ რომელიმე, რომელი სახელი და გვარი. და პრინციპში ეს არის სიმბოლური დაფა ყველასთვის, ვინც დაიღუპა და ვისი სახელი და გვარიც არც გვახსოვს სამწუხაროდ. სწორედ დღეს საღამოს 5 საათზე გაიხსნება ეს მემორიალური დაფა. მე ეჭვი მაქვს, რომ თქვენ და თქვენი უბნელების გარდა კიდევ იქნებიან სხვა სტუმრებიც. ამ ყველაფერზე კი რეკლამის შემდეგ ვისაუბრებთ. დაგველოდეთ, ჩვენ მალე დაბრუნდებით პირდაპირ ეთერში. თბილისის სამინისტრო რადიო იმედზე. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ დღეს საღამოს 5 საათზე საქართველოს პარლამენტის ფასადზე თბილისის დაცვისთვისა და 1921 წელს დაღუპული გმირების მემორიალური დაფა გაიხსნება. ეს დაფა აქამდე პარლამენტის ეზოში გახლავთ იყო განთავსებული, რომელზეც არ არის აღნიშნული სახელები და ასევე მემორიალის ნახვის შესაძლებლობა არ ქონდა მოქალაქეებს და სწორედ ეს გადაწყდა იმისთვის, რომ ხელმისაწვდომი იყოს, იმისთვის, რომ ადამიანებმა ნახონ, გაიხსენონ ისტორია და წარსული. ამის შესაძლებლობა, მე მგონი, ყოველას იქნება ჩიტა ის ფრიდან იქნება, ხო, ქალბატონო სალომე, რომ უთხრათ? 9 აპრილის ჩიტაძეს ქუჩიდან იმ კუთხეში არის და ჩიტაძეს კუთხე მხარეს იქნება მემორიალი. ქალბატონო სალომე, ვის ველოდებით საღამოს 5 საათზე სტუმრად, გარდა თქვენი და თქვენი უბნელების, ასე ვთქვათ? ჩემი უბნელები არ არიან ველოდები, ჯერ ერთი ოჯახის წარმომადგენლებს და ალბათ როგორც ვიცი კულტურის მინისტრი უნდა მოვიდეს, ალბათ თავდაცვის სამინისტროდანაც იქნებიან წარმომადგენელი, იმედი მაქვს ჩემი კოლეგები პარლამენტარებიც იქნებიან და სხვათა შორის მე დავპატიჟე ყველანი, იმიტომ ეს არ არის რომელიმე პარტიის პოლიტიკური კურთხევა და ამდენად უნდა იყოს წარმოდგენილი ყველა პარტიული წარმომადგენლობა, ასე ვთქვათ. და იმედი მაქვს იქნება მთელი ქალაქი, იმიტომ ამ შემთხვევაში ესენი იყვნენ კოჯორზე ტაბახმელაზე წასულნი ქალაქის დასაცავად, ქვეყნის სახელმწიფოსი, მაგრამ ქალაქის და მართლაც პირველივე დღეებში იერიშის გადავიდნენ და მოიგეს პირველივე ბრძოლა, სხვათა შორის დიდი იმედი გაჩნდა მაშინ თბილისში და შემდეგ დასრულდა ასე, მაგრამ იუნკრებმა, სხვა იუნკრებმა და ჯარმაც გააგრძელა ბრძოლა იმის შემდეგაც, რაც თბილისი ჩავარდა წითელი არმიის ხელში. ეს ფურცლები სხვათა შორის ისტორიის, რომელიც ძალიან ცუდად არის ცნობილი საქართველოში სამწუხაროდ და მე მგონი დღესეც არ არის სახელმძღვანელოებში ისე წარმოდგენილი, როგორც საჭირო არის, ძალიან საინტერესოდ არის წარმოდგენილი. ერთი წიგნი არის, რომელიც მე მინდა რომ ჩვენ მსმენელებს გავაცნო, ვისაც დაინტერესებს და იმედი მაქვს დაინტერესებს, ძალიან ცოცხლად არის აღწერილი ეს დღეები, გივი გამაშიძეს ომის დღეები. ახალგაზრდა სტუდენტი იყო
სვათაშორის შვილი უნივერსიტეტის ვანდა ღამბაშიძეს ერთ-ერთი პირველი ქალ პროფესორის იმ დროინდელი და ძმა პირველი სტუდენტის მედეა ღამბაშიძე დები მერე გაყვნენ ერთი და გაყვა სწორედ პოლკოვნიკ თოხაძეს რომელიც ასევე იუნკერი იყო ანუ მთელი ოჯახი იყო ჩართული ამ ომში და ბრძოლაში და როცა გაიგეს მარო მაყაშვილის გარდაცვალება სწორედ ეს წერს რომ კიდევ კარგიო სუნანა არ გაყვაო სუნანა იყო მისი და და სტუდენტი ასევე და არ გაყვა თუმე ტაბახმელაზე და ამიტომ გადარჩა იმ მომენტში ძალიან ცოცხალი მოგონებები არის და მე მგონი რომ სავალდებულოც უნდა იყოს კლასებში რომ რაღაც ამისი ამონარიდები წაიკითხონ და შეიგდონ ამ ინიციატივით როგორც პარლამენტის დეპუტატი გამოხვიდეთ რომ ასეთი მნიშვნელოვანი თქვათ ფრაგმენტები რომელიც ქმნის ჩვენს ისტორიას ყოველი ჩვენთაგანის წარსულია მე მგონი უნდა იცოდნენ მოზარდება და კითხვებს არ უნდა სვამდე აი თქვენ ახსენეთ რომ თქვათ პროპაგანდისტული მანქანა ფაქტობრივად აკრობდა ყველაფერს ხო ჩააქრო კიდევაც ფაქტობრივად ლამის დნმ-ის ანალიზის გაკეთება მოგიწიათ იმის რომ გაგვერკვი ა ვთქვათ რასთან გვაქვს და ვისთან გვაქვს შეხება. როგორ ფიქრობთ დღეს რა უნდა გააკეთოს თუნდაც მედიამ? სახელმწიფომ რა უნდა გააკეთოს იმისთვის რომ რაღაცნაირად ამ პროპაგანდისტულ მანქანას რომელიც არ ჩერდება გაუმკლავდეს? ერთი სწორედ ამ ჩვენ ისტორიის ეს ნაწილი უნდა კარგად შევიგნოთ და გავიგოთ. მე მწუხარ იმის შესახებ და ვიმედოვნებდი რომ დამოუკიდებლობის 100 წლის თავი ყოფილიყო სწორედ იმისი საშუალება და გამოყენებული ყოფილიყო იმისთვის რომ ჩვენ საზოგადოებისთვის მიგვეტანა მთელი ის ინფორმაცია რომელიც მას სჭირდება რომ გაიგოს მაშინ რა ხდებოდა და მერე რა მოხდა და რას ნიშნავს დამოუკიდებლობა სამწუხაროდ ეს ჯერჯერობით არის აღქმული როგორც პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის რაღაცა 100 წლის თავი. რაც არ არის საინტერესო ახლა რაც იყო იყო ის მთავრობა თავისი როგორც ყოველთვის თავისი პლუსებით და მინუსებით და ჩემის აზრით ბევრი მინუსებით, მაგრამ მთავარი არისო ის მთავრობა და ის რეჟიმი. მთავარი იყო დამოუკიდებლობის გამოცხადება. აღდგენა ამ დამოუკიდებლობის, რომელიც არის რეალურად საქართველოს წყვეტილი ისტორიის აღდგენა და შევსება. და რას ნიშნავს ერისთვის სახელმწიფოსთვის დამოუკიდებლობა? რატომ იბრძოდნენ ეს ახალგაზრდები, რომელიცაც არანაირი კავშირი არ ჰქონდათ მთავრობასთან? სხვათაშორის ესენი მერე გახდნენ ემიგრაციაში ეროვნულ დემოკრატიული პარტიის ისენი, იმიტომ თვლიდნენ რომ მენშევიკური მთავრობამ არ შეასრულა თავისი და არ იბრძოლა ბოლომდე და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ეს სხვადასხვა აზრები რაც არის იმ დამოუკიდებლობის შესახებ, რა შეიძლება და ყოფილიყო, რა შეცდომები დაუშვით, არ დაუშვით, რატომ იყო ორი არმია, გვარდია და ოფიციალური სახელმწიფო ჯარები. ეს ყველაფერი არის ძალიან საინტერესო, იმიტომ ჩვენ შეიძლება მომავალშიც დაგჭირდეს ასეთი ტიპის თქვათ არჩევანის წინაშე დადგომა. და ამას არ ვაკეთებთ და ბოლოს და ბოლოს ისე დამთავრდება ეს 100 წელიწადის დამოუკიდებლობა რომ ალბათ იქნება სმაჭამა რუსთაველზე და კარგავთ ერთ-ერთ არაჩვეულებრივ მომენტს იმისთვის რომ ამითი გავანათლოთ გავაცნოთ ეს ისტორიის ეპიზოდები ჩვენ საზოგადოებას მე ვთვლი მაგალითად რომ რუსთაველის ფონს უნდა ქონოდა ამ წელს როგორც პირველი და უპირატესობა უპრიორიტეტი ამ საკითხებზე მკვლევარების დაფინანსება რომ ჩვენ ეს წლები კარგად გავიდგოთ. მე მგონი რომ მედიასთვის უნდა ყოფილიყო საერთო რაღაც გადაწყვეტილება რომ ეს იქნება ჩვენი რაღაც ყოველდღიური თემა რომ რომელიმე ეპიზოდი როგორც დღეს ახლა ვაკეთებთ ერთად გავაშუქოთ და გავაცნოთ. სერიალები ანუ ეს ეპიზოდები იუნკრების და რაღაცა არაჩვეულებრივი სერიალები არის რო უყურებთ თურქეთი რასაკეთებს თავისი ისტორიით
და ჩვენ არაფერს და ამის მაგივრად ფულს ხარჯავთ, რომ ვიყიდოთ ეს თურქული თუ ამერიკული სერიალები, რისი წინამდეგი არა ვარ, ყველაფერი უნდა იყოს და ღმერთმა დაგვიფაროს იმის გამო, რომ ინდური, რომ დაუბრუნდეთ რაღაცა ჩაკეტილ სივრცეს, მაგრამ ჩვენიც გავაკეთოთ, არ ვიცი პირველი არხი რას აკეთებს და რაში ხარჯავს თავის დაფინანსებას, მაგრამ ალბათ ამ კუთხიდან ამ წელს უნდა ყოფილიყო რაღაც პრიორიტეტები გაწერილი, რომ ამ ისტორიაზე ყოფილიყო გადაღებული ქართული სერიალი, რისი ალბათ საშუალება და ნიჭი კომერციულ რეკლამაზე მიეცით ხმა. ეხა განიხილებოდა ზუსტად მაუწყებელთან მიმართებაში 53 მილიონს პლუს კომერციული რეკლამა საზოგადოებრივ. კი ბატონო, იმიტომ რომ მე გავეცანი და ვიცი ისედაც ევროპული წესები და როგორ არის სხვა ქვეყნებში ევროპისა, სადაც ყველგან და ეს დავა სხვათაშორის ყველგან არის, რომ უნდა იყოს თუ არ იყოს, რამდენი უნდა იყოს და არა იყოს თუ არ იყოს, რამდენი უნდა იყოს და ჩვენი პირველი არხის რეკლამა იქნება დღისით და არა პრაიმ ტაიმში და ისეთ გადაცემებთან დაკავშირებული, რომ სადაც ალბათ ეს სპონსორობა არის. ქართონ სალმე, მსმენელი გვირეკავს, ყურსასმენი მოირგეთ და მოვისმინოთ, სავარაუდოდ შეკითხვა იქნება. მაგრამ ეს აძლევს მათ მეტ პასუხისგებლობას ხარისხზე. გასაკვირველია, ხარისხი ძალიან მნიშვნელოვანია. მოგესალმებით დილამ შვიდობისა. ალო. დიახ, ისმენთ ბატონო. დილამ შვიდობის, მოგესალმებით. გამარჯობა. მოგესალმები ხალ ბატონს. დიახ. მოგესალმებით. აქ პიროვნებას, მაგრამ ერთი შეკითხვა. დიახ. ჩვენ მივიღეთ დამოუკიდებლობა, აგერ მე 79 წლის კაცი ხდები, მაგრამ უკეთესობას ვერაფერს ვერ ვხედავ. ვერაფერს ვერ ხედავ, იმიტომ რომ 42 წელი ვიმუშავე კაცმა და ასე მეტი, და 180 ლარი მაქვს პენსია, რომლითაც არსებობა შემიძლია და ასარაფა. გასაგებია ბატონო, მადლობა მოსაზრებისთვის. დიახ, დამოუკიდებლობა ზოგჯერ რთული ხვედრი არის და არნიშნავს მაინდამაინც, რომ ქვეყანა ამითი ბრწყინდება, შეიძლება ისიც ითქვას, რომ ზოგიერთი ქვეყნები, რომლებიც არიან დამოკიდებული, კოლონიზირებული, ზოგჯერ და ეს ისტორიას ესეც გვეუბნება, ზოგჯერ უკვე ცხოვრობენ, მაგრამ რა ფასად, იმ ფასად, რომ კარგავ შენ იდენტობას და შენ თავის უფლებას. ეს არჩევანი არსებობს. და მადლობა ღმერთს, რომ რაღაცნაირად ყოველთვის დამოუკიდებლობის და თავისუფლების სიკეთოთ, ასე ვთქვა, წდება ხოლმე ეს არჩევანი, იმიტომ რომ ადამიანები მაინც არჩევენ, რომ სწორედ იუნკრები ამას გვეუბნებიან, ეს ახალგაზრდები, რომლებიც იყვნენ 20-დან 23 წლამდე, იმათმა გააკეთეს არჩევანი არაკეთილდღეობის, არამედ ქვეყნის დამოუკიდებლობის და ქვეყნის გადარჩენის. საკუთარი სიცოცხლის. ალბათ ამაზე უნდა დავფიქრდეთ. კაპიტან სალომე, როგორ ფიქრობთ, თქვათ, ამ ტიპის საუბრები, საზოგადოებრივი შეხვედრები, მე მინდა გავიხსენო, ჩვენთანაც იყო ხოლმე ეთერში ანუსი, თქვენი შეხვედრა თქვენს ამომრჩეველთან და საუბრები. რამდენად თქვათ ამართლებს? როდესაც რაღაც კაცალონურ სივრცეში ადამიანებს მოსაზრებები, თქვათ, გასაგები ხდება მათი დეპუტატისთვის და პირიქით თქვენ გაქვთ გარკვეული იდეები. ასეთ თქვათ საქმიან ურთიერთობას აქვს თავისი შედეგი? რამდენად მნიშვნელოვანია ზოგადად თქვათ პარლამენტარმა ხმამ რეალურად თითოეული უბნის, რაიონის ასეთი ტიპის შეხვედრები ხშირად ატაროს თავის ამომრჩეველთან? შედეგი არ ვიცი რა, რას გულისხმობთ შედეგით, მაგრამ ეს კომუნიკაცია არის აუცილებელი და ალბათ მაინც არის ნაკლებობა კომუნიკაციის, ანუ გამომდინარე განრიგიდან და სხვადასხვა დატვირთვისგან საკმაოდ რთული არის დეპუტატისთვის, რომ გააგრძელოს ინტენსიურად ამ ტიპის შეხვედრები. ამისი სივრცეებიც არ არსებობს სხვათაშორის. მე ერთი ფორუმი ჩავატარე რუსთაველის თეატრში, მაგრამ ისიც არიტევს პატარა დარბაზი იმდენ ადამიანს, რომ ეს იყოს ყველასთვის ხელმისაწვდომი. ალბათ საჭირო არის სხვა ტიპის კომუნიკაცია დღევანდელ დღეს. მე ამიტომ ხმარობ
ინტენსიურად Facebook-ს ჩემ პირად გვერდს, იმიტომ იქ მე პირადაც. მართლა წერემ პირადაც. წერემ პირადაც და მე პირადაც წერ იმას, რასაც ფიქრობ სხვადასხვა თემებზე. მაგრამ ალბათ კიდე უნდა იყოს სხვა ფორმის კომუნიკაცია, შეიძლება სწორედ ეს რადიოს თუ ტელევიზიის საზოგადოებრივი ტელევიზიის მაგალითად ერთ-ერთი მოვალეობა უნდა იყოს, რომ გაუხსნას ეთერი დეპუტატებს არა იმ რაღაცა დებატების ფორმით, არამედ სხვადასხვა თემებზე, რომ უფრო გაშლილად ილაპარაკონ, რაც საჭირო არის, რომ გაიგონ. თავად მოქალაქეებისთვის ძალიან საინტერესოა დამეთანხმება, იმიტომ რომ ასე მაინც გაიცნობენ თავის დეპუტატს, გაიცნობენ თქვათ იმ ღირებულებებს, რაც მის დეპუტატს აქვს. და თქვათ სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით, რომლის გამოც არიციან საწავიდან ვის მიმართონ, თუნდაც უამრავი ბიუროკრატია ამ კუთხით, შესაბამის გადაწყვეტება მიიღონ, მასთან ამ კითხვით მივიდნენ თუ არა, თუ თქვა სხვა საშუალებებს მიმართონ. ჩვენ მსმენელი გვყავს, რომელსაც ზემოთ მისალმები, დილამ შვიდობისა. დილამ შვიდობისა. მადლობა რომ გვირეკავთ, გისმენთ ბატონო. დილამ შვიდობისა. კალბატონო. საშვილი შვილო საქმე გააკეთა ამ ერის შვილმა, ამ დიდებულმა კალბატონმა. თუ შეიძლება, ძალიან დიდი მადლობა მას ქართველი ერის სახელით. მართლაც რომ გმირია, რომ ერთი წლის განმავლობაში ასე დაუზარავად ისრომა და ესეთი საშვილი შვილო საქმე გააკეთა. პატარა კითხვა მაქვს თუნებას. კი ბატონო, ბრძანეთ. რა რაოდენობა არის მან იუნკრების გვარების, რაოდენობის, ახლა გვარებს მე ვერ მოგთოთ, ალბათ საკვალესად ბევრია. რიცხვი რამდენი არის მემორიალურ დაფაზე წარმოდგენილი. დიდი მადლობა შეკითხვისთვის ბატონო, მადლობა. დიდი მადლობა და ძალიან დიდი პატივისცემით ქალბატონ სალომესადმი, ძალიან დიდი პატივისცემით აკადემიკოსი გურამ ბექაიშვილი. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, მინდა ხაზი გაუსვა, რომ აქ არანაირი გმირობა არ არის ჩემგან, ეს არის მე მთლით ჩემი მოვალეობა და აქ არიან 14 გვარი და მარო მაყაშვილი, რომელიც იუნკერი არ იყო, მოწყალების და იყო, ანუ 14 სახელი და გვარი. კი ბატონო. და კიდევ ერთხელ თუ ვინმე გამორჩა არქივებს, ისტორიკოსებს და დაფაზე არის იმის ადგილი, რომ დავიტანოთ ეს ადამიანი. სიმბოლურად ისინი არიან ამ დაფაზე. გასაკვირველია. კაპიტან სალომე, ისე ვერ გაგიშვებ საეთერო სტუდიიდან, რომ არ კითხოთ აჟიოტაჟი ეხა ატეხილი ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით, უფრო სწორად შესაძლო ვარაუდებია, რომ რაღაცა საფრთხეები შეიძლება დაემუქროს, იმიტომ რომ თქვათ მოქალაქეები დიდი რაოდენობით გამოთქვამენ სურვილს, რომ სხვა ქვეყნებში ტოვილად ჩაბარდნენ. თქვენ როგორ უყურებთ თქვა ამ საკითხს, როგორ აფასებთ და როგორც ყოფილი თქვა მინისტრი საგარეო საქმეთა სამინისტროში, თქვა რა ტიპის აქტივობა უნდა გახორციელდეს, რომ ადამიანებს ვთხოვოთ და გავაგებინოთ და ავუხსნათ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი მონაპოვარია და მისი დაკარგვა არ შეიძლება. ეს არამხოლოდ ახლა 220,000 ადამიანმა ისარგებლა ამ საშუალებით, რომ ჩავიდეს, ნახოს სტუდენტებმა, პროფესიონალებმა, ჩვეულებრივ ადამიანებმა, ვისაც ჰქონდათ ოცნება რომ ენახათ ან პარიზი ან რომი ან ბერლინი, მიეცათ საშუალება და სხვათა შორის რადგანს გვაქვს ახლა ძალიან დაბალფასიანი ფრენები ქუთაისიდან, ამითიც ისარგებლეს და ეს არის ძალიან კარგი ქვეყნის გახსნილობისთვის და მისი ჩართულობისთვის ამ საერთო სივრცეში. ამ მონაპოვარით ბევრი კიდევ მომავალ წლებში ისარგებლებს და არავის არ აქვს უფლება რომ ეს მონაპოვარი საფრთხის ქვეშ დააყენოს, თან დააყენოს არასწორ მიზნების გამო, იმიტომ რომ არ გამოუვათ. დღეს არის ისე აწყობილი ევროკავშირის საზღვრები და დაცული საიმიგრაციო საფრთხეების წინაშე, რომ წავლენ როგორც არალეგალები, ანუ რეალურად ტურისტულად არ მიდიან, არც ბიზნესისთვის, არც სწავლისთვის მიდიან სხვა მიზნებით რო დარჩენ, და ძალიან დიდი შანსი არის, რისკი უფრო სწორედ მათთვის, რომ დააბრუნონ. და ეს არის რაც ხდება. ამას გვაჩვენებენ ევროპის ქვეყნები, რომ თუ თქვენ
არ დაემორჩილებით იმ წესებს, რომელზედაც შევთანხმდით, ამ ადამიანებს დავაბრუნებთ. და ეს დაბრუნების წესები არის არამხოლოდ ჩვენთვის, და ჩვენ ვართ ძალიან პატარა ერი და სტატისტიკურად ჩვენ დიდ არაფერს წარმოვადგენთ, მაგრამ ეს დაბრუნების კონვეირები მუშაობს რამდენი წელი არის და ყველა ვინც ჩასულა ევროპაში და ყოფილა აეროპორტში ხედავს, რომ ზოგჯერ ეს თვითფრინავები მომზადებული სპეციალურად იმისთვის, რომ რეპატრიაცია მოხდეს იმ ადამიანების, ვინც შეგნებულად არღვევენ ამ წესებს. ასე რომ გამოვარვა, ეს ადამიანები დახარჯავენ თავიანთ ფულს იმისთვის, რომ წავიდნენ. ხშირ შემთხვევაში ყიდიან საბოლოო, რაც გააჩნიათ ამ ქვეყანაში, ცრუი იმედების გამო. იმიტომ ევროპა არ არის ის რაღაცა სასტაულების ქვეყანა, სადაც შეგიძლია ჩახვიდე და ყველაფერი ადვილად არის. უმუშევრობა იქ არის კიდე უფრო მაღალ დონეზე. გუშინ ვკითხულობდი სტატისტიკას, თუ რამდენი ადამიანი არის უსახლკაროდ პარიზში, და ეს იყო რაღაცა 6350 ადამიანი, რომელიც ქუჩაში ძინავს. და მე თვითონ როცა ვიყავი ბოლოს, ნახე ძალიან შეცვლილი სურათი იმასთან შედარებით, რაც მახსოვს მე პარიზის, სადაც მეტროში პრაქტიკულად ყველა მეტროში სადგურში ძინავთ ღამე ადამიანებს, და ეს არის ძალიან მძიმე სურათი. ანუ ეს არ არის მარტივი, არ არის ადვილი, და ცრუ იმედებს არ უნდა გავყვეთ და ამითი შევქნათ არამხოლოდ საერთოდ ჩვენ თანამემამულებს პრობლემები, ვისაც აქვთ სურვილი, რომ გამოიყენონ ისე, როგორც არის ეს მოფიქრებული, ეს ახალი წესები, არამედ ჩვენ ვუქმნით ამითი, და ეს არის უპასუხისგებლობა, ქვეყანას ძალიან ცუდ იმეჯს ვუქმნით, და ამითი ჩვენ კარგავთ სხვა კუთხითაც ძალიან ბევრს, თუ მივიღეთ ის სურათი, რაც მაგალითად ჩვენ ერთ მეზობელს ძალიან აწყობს, რომ საქართველო არის ასეთი ადამიანების ქვეყანა, რომელსაც არიციან წესების შესრულება, რომელსაც არაფერი არ ესმით, რომლებიც არ არიან თავიანთი ქვეყნის ისეთი შვილები, და რომლებიც ევროპისთვისაც არ არიან სასურველი. მე მგონი ეს მანქანა ისე მუშაობს და არამხოლოდ ისტორიასთან მიმართებაში აწყობთ და მომავალიც მიგმოდეს, თუ ხელია გამოგვეცლება, ეს ძალიან უფრო და უფრო ეფექტურად ვიტყოდი მუშაობს. ამას ქვია რუსეთის რბილი ძალა, რომელიც არანაკლებად საშიში არის ვიდრე მისი ცივი ძალა, და ამაზეც ალბათ ყველა სისამუშაო არის ერთობლივად, არამხოლოდ ხელისუფლების, მაგრამ საზოგადოების და მედიას. ძალიან დიდი მადლობა, მე წარმატებები მინდა გისურვოთ. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ დღეს საღამოს 5 საათზე საქართველოს პარლამენტის ფასადზე თბილისის დაცვისთვის, სადაც 121 წელს დაღუპული გმირების მემორიალური დაფა გაიხსნება. სწორედ ამ საკითხებზე ვისაუბრეთ დღეს, და ჩვენი სტუმარი იყო მთაწმინდის მაჟორიტარი დეპუტატი სალომე ზურაბიშვილი. აი, ქალბატონ სალომე, პირობა პირდაპირ ეთერში მთელი საქართველოს გასაგონა თქვა, რომ ის ძალიან ადრე დგება და ხშირად იქნება ჩვენი სტუმარი. მე კი გპირდებით, რომ ასეთი საინტერესო ადამიანები დილის სამინისტროში უკვე შემდეგ კვირასაც იქნებიან, ასე რომ დაგველოდეთ ორშაბათს დილის 8 საათზე ჩვენ ისევ ეთერში ვიქნებით. ნახვამდის, მადლობა. ნახვამდის. დილის სამინისტროს წარმოგიდგენთ PSP. PSP. ჩემი ოჯახის აფთიაქი.